ესეთი გამოვიდა დღევანდელი სპორტული სიახლეები. მადლობა დავით, სპორტის შემდეგ ტრადიციულად კულტურამ. ქართული ხალხური ზღაპრების აუდიო ფონდს 32 ახალი ზღაპარი შეემატება ეროვნული არქივის ახალ პროექტში, რომელიც თეატრისა და კინოს მსახიობების მიერ წაკითხული ზღაპრების აუდიო ჩაწერას გულისხმობს. 4 მსახიობია ჩართული. პროექტის გაგრძელება არქივმა იმ გამოხმაურების შემდეგ გადაწყვიტა, რომელიც მეოცე საუკუნის ცნობილი მსახიობების მიერ ჩაწერილი ხალხური აუდიო ზღაპრების გაციფრებას მოყვა. თათია კუჯოხიძის რეპორტაჟი დეტალებით. იყო ერთი ბატონი გულადი ამაყი მოქეიფე. ქართულ ხალხურ ზღაპარს ბატონი და მოჯამაგირე მსახიობი გია აბესალაშვილი ეროვნული არქივის იმ პროექტისთვის კითხულობს, რომლის მიხედვითაც ზღაპრების აუდიო ჩანაწერები კეთდება. ქართული ზღაპრების აუდიო ბიბლიოთეკას, რომელიც არქივის ფონდში დაცულია, 90-მდე ზღაპრის ხმოვან ვერსიას ინახავს. კინოსა და თეატრის მსახიობების გახმოვანებით კიდევ 90-მდე აუდიო ზღაპარი დაიმატება. აგვალავის იძლევს ამაცით ან ისეთი მოტანილია ეს ამბები რა რაღაც ბავშვებად ძალიან განსაგებიენით. ახალი პროექტი იმ წამოწყების გაგრძელებაა, რომლის მიხედვითაც 1980-იან წლებში ჩაწერილი 100-მდე ზღაპრის აუდიო ჩანაწერის გაციფრულება მოხდა. სტუდია მელოდიას მიერ ჩაწერილი ზღაპრები ინტერნეტშიც განთავსდა. ეროსი მანჯგალაძის, გოგი გეგეჭკორისა და სხვა მსახიობების ჩანაწერებთან ერთად ახალი ჩანაწერებიც ქართული ხალხური ზღაპრების აუდიო ფონდში იქნება დაცული. უამრავ ხალხურ ზღაპარს შევეხეთ, რომელიც მეც არ ვიცოდი და იყო ძალიან საინტერესო და გარდა იმისა სასიამოვნოა, რა თქმა უნდა, რომ ეს არის საარქივო მასალა იქნება და დარჩება ეს ჩვენი ჩანაწერი. ეს არის 35 მმ-იანი კინოფირი. ასეც ხდებოდა ამ დიაფილმის დაბეჭდა. ეროვნული არქივის ფონდში 150-მდე დიაფილმის ფირიც ინახება, რომელთა გაციფრულება და ხმოვანი ვერსიების ჩაწერა პროექტის შემდგომი ეტაპია. ექსპერიმენტის ფარგლებში 7-8 ფილმის დამუშავება უკვე მოხდა, რომელსაც ფორმატი შეეცვალა და ვიზუალური მასალის ქვემოთ ტექსტის ნაცვლად ხმოვანი მასალა დაერთო. გოგონას გადამრჩენელს და გმირს უფლისწულს მადლობას წირავდნენ. იდეალურად არც ერთი არ არის შემონახული, იმიტომ რომ არის ზოგი 60-იან წლები, ზოგი 70-იან, 80-იანი. თავისთავად ეს გამოყენების დროს, როცა ამის პროექცია ხდებოდა, ფილი იკაწრებოდა, მტერიედებოდა და ასე შემდეგ. ამის გამოს გადარჩენის ერთადერთი გზა არის, რომ მოხდეს გაციფრულება და ელექტრონული დამუშავება. მას შემდეგ, რაც ახალი ჩანაწერები დამუშავდება ზღაპრების CD ფორმატშიც გამოიცემა და სპეციალურ ვებგვერდზე განთავსდება.